Mercedes Axor. ნიკოლოზ. აჰა. მანქანა არის იდეალურ მდგომარეობაში და ვყიდით, ესე რომ ვთქვათ, ძალიან საინტერესო ფასში და დაინტერესების შემთხვევაში მოგწერეთ. ეს მანქანა არის იდეალურ მდგომარეობაში და აი ყველაფერი აქვს იდეალური, უბრალოდ ჩვენ გადავდივართ სულ ელექტრომობილებზე, თან არის მაცივარი. მანქანას სპალნაც აქვს, ესე რომ ვთქვათ. და დაინტერესების შემთხვევაში შეგვიხმიანებთ, ან დაგათვალიერებინებთ ეხლა ჩვენ მანქანას. ალექს, ეს არის Mercedes Axor, მეგობრებო. ჩვენ ეხლა ამ ავტომობილს უკვე ვამზადებთ გაყიდვისთვის. ნახეთ. აი ეს არის მაცივარია რა. Axor-ს. მაცივარიც Axor. მუშაობს იდეალურად რა. მაცივარია. ლიფტიც აქვს. ლიფტისაც, ლიფტიც არის. ყველაფერი მუშაობს. ძალიან კარგი მანქანაა რა. ყველაფერი წყობშია. ჩვეულებრივ, დაჯექი წადი იმუშავე, ხო? იმუშავე, კი ბატონო, რა და. ეგ არის. ჩვენ გვეჩქარება უკვე ამის გაყიდვა, იმიტომ რომ ელექტრომობილები ჩამოგდის, ასე ჩვენი ავტოპარკი მთლიანად ვცვლით და შესაბამისად ლიკვიდურ ფასში გავყიდით რა. ვისაც დაგაინტერესებთ, დაუკავშირდით. ეს Mercedes-ი იყიდება. კომპანია Imeri Motors. გელოდებით, დროებით.